პირადად ივანიშვილი გამდიდრდება იმიტომ რომ მას აქვს წილი ასე ვთქვათ ამ ხესის შენელობასთან მიმართებაში ადამიანს რომელიც კვირდებოდა რომ თავად როცა მოდიოდა ხელისუფლებაში აღიზალოდა დიდ ხესებს ჩვენ ერთგული ვრჩებით ამ მოთხოვნის აღსვლაში ევროპული პარტიას და ყველა დარწმუნებულია ვინც აქ არის გულით მოსული მომხრია იმის რომ ეს მოძველებული ტექნოლოგია რომელიც ანგრევს მომავალს ანგრევს ეკოლოგიურ გარემოს ანგრევს ეკონომიკის გავითარების პოტენციალს იყოს აღიზალული საბოლოო კანონმდებლობის დონეზე.